ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენგან მოვიდა მესიჯი გაზაფხულის საღამოა 7 3 4 5 6 7 და ნომერი ხომ არ შეგეშალათ? ალო. მისმენ. ეხა ვაჟა ფშაველას ძეგლის უკან დავტოვე ფულს გოგა და აიღე რა, მე თვითონ ვერ მოვდივარ. გოგა რა ვარ ნუ? პრობლემები მაქვს მე თვითონ და ხო ტელეფონში არ დავიწვა თავი რა, ვაჟა ფშაველას ძეგლის უკან იქნება. გოგა არა ვარ, გოგა. ის 4000 ლარი იქნება ვაჟას ძეგლის უკან, ეხა ვტოვებ და გოგა არა ვარ მეთქი. აბა? გამარჯობა, გისმენთ ქეთი. ალო, ქეთი. ყველგან დავრეკე საერთოდ ამ საკითხზე რა, აი სასწრაფოშიც დავრეკე 09-შიც და ვერ მიპასუხეს და მითხრეს რომ ჯეოსელში გიპასუხებენო და აი ხმაზე არ მეტყობა დოლარის კურსმა რო დაიწია? ხმაზე ბატონო? დიახ. არა, ნამდვილად. გისმენთ ჯოლა. ალო, გამარჯობათ, შეგიძლიათ რომ დამეხმაროთ ძალიან გთხოვთ, მე და ჩემ მეგობარს გჭირდება დახმარება რა. გისმენთ. აი ეხა იმას ვთამაშობთ დამკას და უკან კვლები და ფუკების აცვლა ხო დათქმაზე არის. სამწუხაროდ არ ვიცი ეს თამაში. და 8 ჯერ 7 რამდენია უცბად? არ ვიცი ბატონო. არ იცი, ეს ის გაუნათლებლები როგორ ხართ? რა ვიცი, ყოველ თქვენნაირი განათლებული ვერ იქნება, კარგად ბრძანდება. მართალია, კარგი. ალო, გამარჯობა, თუ შეიძლება რა რომ დამეხმაროთ, კითხვა მაქვს რა. გისმენთ ბატონო. აი ესა ჯულიას მაღაზიაში 15 თეთრი გახდა მზესუმზირა და ბორიას რამდენი კბილი ექნება აქედან გამომდინარე, თუ ორი წელია ამ მაღაზიის მომხმარებელია რა, თუ შეიძლება მიპასუხეთ რა. ძალიან კარგი, ხო მე რო თქვენ ნომერს დაგიბლოკავთ, მერე კბილებს უკეთესად დაითვლით, ვის რამდენია. დიახ, ერთი რაღაც გარკვევა მინდა რა, თუ შეიძლება. დიახ. ესე იგი, ინტერნეტი გააქტიურებული არ მაქვს რა. დიახ. და არ მაქვს ინტერნეტი გააქტიურებული. დიახ, შემდეგ? და არ მაქვს ინტერნეტი გააქტიურებული და რა ვქნა? ანუ ინტერნეტით გსურთ სარგებლობა? არა, ინტერნეტი არ მაქვს გააქტიურებული და გააქტიურება მინდა. გააქტიურება გინდათ. გასაგებია, ტელეფონში თუ გიждდებათ, პირველ რიგში უნდა დაიტენოთ აპარატი. ხო და დენი არ არის აღმართში არ ამოდის დენი. ალო. შაირ სიტყვითა მესტვირებ ღმერთი მაღალი ახსენა ღმერთმა მოგცეს გამარჯვება ოძელაშვილო არსენა. როგორ ახარ გოგო? ჩემი იყავი. ხო და რომელი ხარ მეთქი რა გინდა რა მესიჯებს უშვებ? რა არ მოგეწონა? ეხლა რო პატარა გოგოს ლექსი უთხარი, მეც მითხარი რა. შენ ჩემი მზე ხარ, ცაში ნახული აღარ მიყვარხარ, იდი ნახუი. ეხა ჩამოდის რეისი თბილისი ბაქო სპეისი. ჯიბით ხვდებით ხოლმე ძირითადად. ნისანის ფირმის ჯიბით. ჯიბ აი ეს რა რხრახა რო არის რო ბრაგუნობს? ბატონო? რხრახა ჯიბები რო არის ეგა? აი ნისანი Xterra თუ იცის. ნისანი X5? X5? Xterra, Xterra. Xterra, Xterra? კი, Xterra. ჩვენ კლიენტები ვართ თქვენი დამგზალავი ბიურო 60-ის და ხო არა ხარ ხულოდან. ხულოდან არა, იმინა ოზურგეთში ნაგინე. აჭარული კინო გაქვს შენ. როგორ? აჭარული კინო გაქვს. აჭარული? ყურები გამოიწვირე და მიხვდები რა რაირი კინოს მაქვს. სტომატოლოგიური კლინიკაა? დიახ, გისმენთ. და რა გაყვირებთ მერე? ბატონო? რა გაყვირებთ ქალბატონო, წესიერად ვერ მეტყვით, რატომ მეჩხუბებით? რა არის რა გაბოროტით? ალო. ნორმალური თუ ხარ, კაერთო, თქვენი ხმა არ ისმის და თუ კბილის ტკივა წესიერად ილაპარაკე, რა პრავებს აკაჩავე ბუზდელი?